iar mai cam un cazilor, care dicne boda metki tu, prometi detalii dicne boda concretul a cifre dicne boda cam are boli is probleme bira probleme bit, dar adkinez partii ma cescoși. Me acu dau zinero, dar ian seti mugle vada conda cesco, sam se atuzga mes mistro șezile pa ver muestro, o lășem cu așa mat recomandații sahit, șem de cuca șefodra, ca gzel de dan șefodra de vudhari, rom rode sa cu am probleme să se facă analiză ca ucat de bat, șem de gmain, ca că test maximal urat, ci prebis să se facă minișneva, imaze tu rara ode nu bisamum șeveli, gadam osm, dar rara ode nu bisamum șeveli, am atuin partiam, ca ușa gardat sulili, dar se șem de gano. Ci prebis cam partez, dar asta vedea în nișna lovania istrom, vițodet, romam partiam, ra teritoria, da para, gadam osm, bistros, mi-ar gamo, vreți ca roșe, le bai host politicuri partie, birom, le bați, erti dai ghiu. Ასე ვთქვათ, გეოგრაფიული ტერიტორია დაფარეს და ერთი და იგივე ამომრჩეველი გადაამოწმეს, მაგრამ ანუ ეს არ ნიშნავს, რომ ეს ციფრები ერთმანეთს დაემატება და გამოვა საერთო ჯამში რაღაც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ვიცოდეთ ამ პარტიებმა რა ტერიტორიაზე იმუშავეს. Თქვენს ორგანიზაციას, თქვენ პირადად რა ინფორმაციას ფლობთ ამ ეტაპზე სიებთან დაკავშირებით? Este că ჩვენ ძირითადად ამ ეტაპზე შემოვიფარგლებით იმით, რომ ვართ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ინიცირებული სამუშაო ჯგუფის წევრები, რომელიც აი ამ სიებზე იმუშავებს. მე მგონი კი არა, გაკეთდა რეკომენდაციები ამ ჯგუფის მიერ, შემუშავდა რაღაცა ერთი ნუსხა რეკომენდაციების, რომლებიც გადავეცი ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. აქვე მინდა ცალსახად დავაფიქსირო, რომ ჯგუფის მიერ გაკეთებული და შემუშავებული რეკომენდაციები რა თქმა უნდა არ არის სავალდებულო შესასრულებლად. შესაბამისად ჩვენ ვართა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომლისმა წევრებმა იმსჯელონ ამ რეკომენდაციებზე და სურვილის შემთხვევაში კარგი იქნება თუ გაითვალისწინებენ და შემდეგ უკვე ისინი გადაწყვეტილებას, ანუ ცენტრალურ საარჩევნო კომისია თავისი წევრებით, როდესაც კენჩს უყრის და გადაწყვეტილებას მიიღებს ამ საკითხებთან, ამ რეკომენდაციებთან დაკავშირებით, ის უკვე გახდება სავალდებულო ქვემდგომი საარჩევნო ადმინისტრაციისათვის. ანუ ერთი ნუსხა აი ამ რეკომენდაციებისა შემუშავებულია და გადაცემულია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაზე, მათ ჯერ არ უმსჯელიათ ამ საკითხებზე და ამ რეკომენდაციებზე. დამატებით, თვითონ აი ამ პერიოდში უკვე როდესაც წარადგინეს პოლიტიკურმა პარტიებმა ეს სიები და ეს პრობლემები, ასე ვთქვათ, რაც იმუშავეს ამ პერიოდის განმავლობაში, ჩვენ ვაპირებთ, რომ ჯგუფის წევრები მაქსიმალურად ჩავერთოთ იმ პროცესში, თუ როგორ მოხდება ცენტრალურ საარჩევნო კომისიის მიერ ამ სიების, ასე ვთქვათ, ანალიზი და შემდეგ რამდენად იქნება გათვალისწინებული იგი ამ მრჩეველთა ერთიან სიაში. Da, ca bătona e ca, mă mai interesează, e zgadat cu tine, baromul este tavidan, mă teber val și ikna mire bulirom, e milionar heuari, gada e ces partie, psa arcionus, e bis monitorul dispus. Kone azri, te si ikna batuara, imi zgarantirom, am mat globul, tit matul, bis arcionul e bisin, sva arcionul e bisin, gan sva obit, agar ikna ba sau bari, discusia imazerom, arcionul e am celul ca si e biari o zust, ida, aman, cat cam o suia, sunile bebe, se duc, da, se lucrați, covola arcionul s-a hlau scholme, s-a cartolus. Se acram de nimen nișnolovani s-a chitria. Erti, raico mizani, tuiton aiam, se ducat partie, pis, se gada ceman, tanhis, da, da, anu am parte bismier mușa o pasiepse. Ჩვენი აღქმით მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში იყოს სიების მიმართ ნდობის გაზრდა, რაც რა თქმა უნდა შევაფასეთ დადებითად, მაგრამ აქვე აღვნიშნეთ მაშინ, რომ მნიშვნელოვანია თვითონ ეს პარტიები როგორ იმუშავებენ, რა მეთოდოლოგიას გამოიყენებენ, რა მეთოდოლოგიას დაეყრდნობიან, რამდენად იქნება ასე ვთქვათ ხარისხობრივად მაღალი ხარისხის ნამუშევარი. Ეს რა თქმა უნდა კარგი ნაბიჯი იყო გადადგმული, თუმცა ახლა უკვე სხვა ტიპის ასე ვთქვათ საკითხი დგას დღის წესრიგში, ის თუ ამ პარტიებმა რომელმაც იმუშავეს და მოიტანეს ის პრობლემები, რომლებიც აღმოაჩინეს, რამდენად იქნება გათვალისწინებული ეს პრობლემები ამ მრჩეველთა საბოლოო სიაში, იმიტომ რომ სია ცვლილებას განიცდის მოგეხსენებათ და არჩევნებამდე 14 დღით ადრე, ანუ 16 დღით პლუს 2 დღე სასამართლოს წესიციაში დამატება შეიძლება, ანუ 14 დღით ადრე რამდენად გვექნება სწორედ ის სია, რომელიც იქნება ხარისხით, ანუ მაღალი ხარისხით ხარისხის.
მეგონი ცოტა ნადრევი ამაზე რა თქმა უნდა რაიმე კომენტარის გაკეთება ჩემი მხრიდან, იმიტომ რომ მე არ ვიცი რამდენად გაითვალისწინებს ცენტრალურ საარჩევნო კომისია თუ არ გაითვალისწინებს რა იქნება ამის არგუმენტაცია, ხო? შეიძლება არგუმენტირებულად არ გაითვალისწინოს, იმიტომ რომ პრობლემები არ იყოს რელევანტური და რეალური. მე მაინც ვფიქრობ, რომ თუ კი ნება იქნება, რა თქმა უნდა, იმისა, რომ სია იყოს კარგი, ამისი გაკეთება ყველა ვარიანტში შესაძლებელი იყო, ანუ პარტიების მუშაობის გარეშე შეიძლებოდა ამისი გაკეთება, მაგრამ რადგან ესე გადაწყდა, პარტიებმა იმუშავეს, მოიტანეს ეს პრობლემები, ახლა უკვე უნდა ვნახოთ თვითონ ცენტრალურ საარჩევნო კომისია როგორ გააკეთებს საბოლოოს ის ფორმირებას. Da, când ești bolos, îți tot cine a zis, îi tot uara, șef, domarom partii, marom le bicaertne, monitoring din proces și tac, tac, e da, e stres, am un ceota, si e biscada, am o smeba, da, are etienzal. Ჩვენ იმ თავებით ვაცხადებდით, რომ იდეალური იქნებოდა თუ ცერკო გაუკეთებდა ამას, რა თქმა უნდა, კოორდინაციას, მაშინ პასუხი იყო ასეთი, რომ კანონით ეს არ არის გათვალისწინებულიო, ნუ ვიცით, რომ კანონით არ არის გათვალისწინებული, თუმცა ინიციატივა შეეძლოთ ცერკოს აეღო თავისთავად, რომ მაქსიმალურად მომხდარიყო მთელი საქართველოს ტერიტორიის დაფარვა. როგორც ვიცით, აქცენტი ძირითადად არჩევნების დღესაც აქცენტი იქნება თბილისი, განსაკუთრებული აქცენტი თბილისზე იქნება გადატანილი და რა თქმა უნდა, ამ სიების გადამოწმების პროცესშიც დიდი აქცენტი გაკეთდა თბილისში და მე არ გამოვრიცხავ, რომ რამდენიმე პარტიამ გადაფარა პრინციპში თბილისი, მე არ ვიცი რამდენად მოახერხეს მათ და გაინაწილეს ტერიტორიები რამოდენიმე მათგანმა მაინც. Tunca, ratkomanda, idealul e că ne-am uitat să ședegis, mihcevis, falsazrisit, metodologii, urat, ce-amuhali pe bulic, nert metodologia, zeanu, ert tipis probleme, zeanu, uitam probleme, vis tipologia, ca da inațile binat mainz, rohvalas mai da mainz, gardațurile, zeanu, conul de accent, iar colas magalitat. Ar conduce accentii, cravat, pactobrevi, misamartis, da, registrații, misamartis, sakit, his probleme. Anu, adminuri, resursi, stoal s-a adresit, ratkmaunda, upro, argi, kneboda, erti metodologia, erti midgoma, da, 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 nacile buli, mușaoba, an teritorii, stoal s-a adresit, an tuton, cu problemi, tipologii, stoal s-a adresit. Magram, sam suharot, e zarmo herhta, vermo herhta, profesorat. Как видимо, вот так идея эти кითხვა დაგზებით გამინტერესებს თუ თუ არა ინფორმაციას აბედი ეწია კონსერვატორების მიერ. Რამდენადაც მე ვიცი გაითვალისწინეს, ანუ დამუშავდება ეს მონაცემები, მიხედავთ ის რომ 5 წუთი დაიგვანეს, პრინციპში ხა 5 წუთი მე მგონი სალაპარაკო არც უნდა ყოფილიყო. CS-კომ ჩაიბარა კონსერვატორების მიერ წოდებული ასე ვთქვათ სიები და ანალიზის დროს გაითვალისწინებენ. დიდი მადლობა. Alexis, მადლობა.